მეოხებითა საუკუნდა ქრისტესათვის დაკუწულთა მეოხებით 10000 ბევრთა 100000 წამებულით ჯალალედინისაგან მოწყვეტილით რომელთა ზედახვთიშობელი არ შეურაცხეს. ამისათვის წარიკვეთეს თან. Და მრავალი წმინდანები შეგვიწყალნეს და გვაცხოვნეს ჩვენ ვითარცა სახე რას და კაცთ მოყარე. Არის უძველესი ქვეყნები მაგალითა არის საბერძნეთი ძველი ქვეყანა. არის იუდაიზმი ძველი ქვეყანა და საქართველოს ძველი ქვეყანა. ესენი არიან უხსოვარ დროიდან მორწმუნე ერი. ჩვენ 20 საუკუნეთი არა ვართ მორწმუნე. ეს ქრისტიანობა, მაგრამ მაგიწი ხორცმენა ქონდა. მაგიწინ ვიყავით კერპთა თაყვანის ცემლები, წინწაწეული სარწმუნოება. Იქ არის ეპისკოპოსი, მღვდელი, დიაკვანი და ეკლესიის მოსამსახურელი. რაკი რანგებია, მაშინ ეკლესია ჩაყენებულია კანონში და იქ დიდი და მცირე ჩანან და ყველას თავი პატივი აქვს. მოგახსენებთ რომ ჩვენ უხსოვარ დროის მორწმუნენი ვართ. ჯერ კიდე წარმართვობის დროს ძალიან დიდია, ძალიან ტევადია საეკლესიო ისტორია. ისეთი მძიმეა, ისეთ რამეებს გვამცნებს. ისეთ რამეებს გვამცნებს ეს საეკლესიო ისტორია, რომ საიდან დაიწყო? ეს არის უზარმაზარი ოკეანე. აი, ხო იცი წყნარი ოკეანე. იმაზე ვრცელია. რომელ კუთხიდან მიუდგე, ვერ იპოვი მისაგან. ისეთი ეკლესიები ქონდა ჯერ კიდევ წარმართული კერპთა თაყვანის ცემელი ეკლესიები რომა. რომაელი იმპერატორები რო ცარცვავდნენ ჩვენს ეკლესიებს, ტრიუმფით ატარებდნენ თავიანთ ქუჩებში. აი რამ მოიტაცეთ საქართველოდან. იმ დროინდელ სარწმუნოებასაც უდიდესი პატივი ქონდა ჩვენ. და ეხლა ხო 20 საუკუნეში ხო უკვე ჭეშმარიტი სარწმუნოება მიიღდა საქართველო, რომ ჩვენ ტყუილად გვირწმუნებია კერპთა თაყვანის ცემლობაო და აი ამისათვის უკვე მიიღდნენ და აღიარეს იესო ქრისტე 20 საუკუნეა დიდად შევეწირეთ. რაცა ქონდა კარგი, სული, გული, სიყვარული, ცოლი, შვილი, ქვეყანა, შევწირეთ ამ დიდებულ სარწმუნოებას. როგორ შეიძლება რომა მე იმიტომ ვთქვი საბერძნეთი და იუდაისტები რომა, იმიტომ ვთქვი რომ ეგენი განდგომილან საუკუნების მანძილზე პერიოდულად განდგომილან თავიანთ რელიგიიდან და მიუღიათ სხვა სარწმუნოება. მაგრამ მიუხედავად იმისა შაბნელი ცხოვრება გამოგვივლია ჩვენ 20 საუკუნე და მეტი. შავი უბედურთ ეხლა რო ვართ, ეხლა ღმერთმა დაგიფაროთ, უფალმა მამამ და დღევანდელმა დღემ დაგიფაროთ ხალხნო. ქართველებო, თქვენ გენაცვალეთ, დაგიფაროთ იმ შავბნელი ცხო. შავი საუკუნე, ამ საუკუნეს შავი საუკუნე არ ეწოდება. შავი საუკუნე ეწოდება მე-17 საუკუნეს. შავბნელ შავთა დროთ ვერა შესვალეს მის გული ან და მატისა. აი რა ეწოდება მე-17 საუკუნე. დედა რო ძუძუდან მოიშორებს შვილს და დაახეთქებს, ისე იქნება გამწარებული დედა. ჩვენ არ გამდგომილ ვართ. მიუხედავად იმისა, გიმეორებ კი, რა ცხოვრება გაგვივლია, რა შავბნელობა გაგვივლია, ჩვენ არ გადაგვიხევნია. ბერძნებმაც გადაუხვიე თავი რომ მოაქვთ. სხვადასხვა ქვეყნებმა გადაუხვიე, უძველესმა ქვეყანამ იუდაიზმმა გადაუხვიე, მაგრამ ქართველ არ გადაუხვევნია. მამ აი რა უთხრა შახმა მაგალითად ქეთევან დედოფალ ამ ერთ ზუსტ ქალსა, დათმე ქრისტე აღიარე მაჰმად, გვირგვინის თავზე გედგება მეფობისა და შენ სამშობლო არ შევეხები, დავიცავ და დავფარა. ქეთევანმა უთხრა სამშობლო შენი იყო, გვირგვინიც შენი იყო, მე ქრისტეს ვერ გამართიე. ამიტომ ასტრაბადი ციხეში ჩააგდო წლების მანძილზე და ასტრაბამ მეორე წამება მიე. რა წამ? ეხლა ჩვენ მორწმუნეები ვართ, წამება სხვა არის. ალბათ წამებასა და მორწმუნება ერკვევით რა.
ra mankanebi ari khmara saqamebla tamkhalis magrama khalma rakhle sheetsila rogo sheetsila lakhvari chaitsamtel soplio is islams am khalma tavisi tsamebut ra fizika ro moklav moral sats moklav Ante ra fizicura troarul cu netechla ra moralitul nu moco de ba moraliar moco de ba zeci urmama ars arabi sarge golo tu ismi e tu de a roma miton es de da mita gatina da egri ata mi ne viam multa alta ar egri ara am sam caros duiti patroni cau mas morcile ben covelni erti ioti samisat Iotarar, quelase en kharis quelase en tsire dro. Quelase en tsire tsire dro. Ra, ram tsire, imase tsire ro agarar. Ma vismorchileben mas. Chota da geugnebit. Saidan ola parakob ra vikhdebit, zogi mikhdeba ich. Zog marts. Me imitoma ver mikhdebit rom 20000 ro uqure. Zalyan uitsia kwekana. Ai se ekitkhne. Ala zanio Romel zvasu erteba. Darbazmats kitkva ro shav zvaso khalkhno. Tsarmogidgenia trauits kveqanashi var. Da khart. Aba me ra filosofia una davitqo akha idealisturi ghrma filosofia. Saba Orbelian rogorts amobs. Romeli tsignebits, romeli sitqva tsarvitsodi ghrma ta tsignebs ashina vezieo. Genatsvali. Dres ar ies ubrtskhinvali dresto. Ziamo ata chav enatsvali, ar dailevel sabvar. Dghevandel madrem daglotsut. Rogo sheileba ro kartveli katsi gakhte ieqoveli. Baptisti, sektanti, anglikani, protestanti. Chven viqavit ert-ert-i tsmena martlmadidebeli khristes madidebelebi. Khristes motskuleba magunatle chven. Khorge Chiar gata zilele șuilu. Am tămîi da săcmeze, am săcuarel săcmeze. Mama șuilu a dgari gheptu scuaze. Erti santeli gac, ati capici gac. Aragac da modi da tacmanieci. U santul a dgauș. El santeli udi de si ce sati ravia. Rogoșeizile baga ex santeli care do dac da anto. Es vinu da tămîi doi șandali. Aba șuilu vinu da tămîi doi. Oela se tineli. Santliani șandelis garet hua. Acu helpasi. Ce n aravitari da pinaseba. Aravitari helpasi. Aravitari mița. Aravitari adgili. Ai mame uita țeril lui ai madgil zeu. Romogeț fulgă de ihade. Să i dă rugă de ihade. Vin ma pinaseps. A cati și. Ai ghepițebit. Ari șem tovaroc del. Mane teracro cartopili ghidul. Ara perzala sargatat. Gaactati capic erit santel dantet. Eclesia și ghidet. Ara gacta. Gane betavi. Ara gacta. Bupal mama ghicură și ghicirabs. Me piradat. Viam porrebit gheon del dghe. Me piradat. Viam porrebit. Mis satarebel gzaz. Esa isa didebul Miron Lukis mtavar episkopos Nikolos udidesi moqvatse udidesi martali katsi me erte entele isuna gitkharake bevria salaparako magram agar vila parake mamam gaatana viri mamam gaatana bazarze viri patara bichi tsminda Nikolos Sadu, sunt eu de gătit eu. Gătul nu a gătit, n-a tuiri ciște bătut. Magram, solai ce. Dar mă gătit gândi. Mi-mi da, da, echel cât simi da, vii cât să da. Una iki doi. Aba roi cât de lobo, cei da vii sunt etoda. Solar roi ce sunt. Iim cât de alma, poliți mi ți-a virit da uto. Sol da gari. A e gătit, bărșo bășive, umanco umanco. Mere cât de ho, imi s-a saulebi. Echelor David, ești rodem de vidgubit.
Brava da este, ginatule, ce mo sa aguare lo cartule bo. Titi sa ce nebelo, brzen ta cu ecan ispile bo. Brzen i halchi hart. Ege ti halchi ararse bo, de dami sa drogul cartulieria. Pula, tu nu dai cu ecebe. Nu re, cere ti rogo, ro brzen ni vart. Ai iertra bega ca un toare. Davant kitse, bra, ro brzen ni vart. Zalia nu xtu vart droi, Şevkmeni tambani. Şen cel tăcut cam de şevkmeni. Dite puli amban. Lursmuli, asontaruli, gloani, xuturi, xedruli. Cana ertenari dam terule bagvac cena. Lingviste bim, sopli europis lingvist. Tidi sahelova lingviste bim. Enat metinere biamo pero. Şeizle ba tot metivi ambani de damita zeroaristo. Su cartuli puzi sa iei coi. Ai racoa canam, ce? Ai racoa canam, ce cona? Atașul da si cupleti da oriata se aporizmi. Quel sa chrelit gama e cu zena tkbili muubari. Tkma martelisa, si martelisa, chesa sheix chmelisa nedla. Ami meti, am erti aporizmi meti raunda sa cartuli. Tkma martelisa, si mart. Moita, tu te prinavi chamag do bombi. Iga prinda sa vede da jide tau gaganesh. Rata cu bomba boda. Ce n-ar avar tu? Ege tkma martelisa, si martelisa. Chalepsi, sada. Rava da gasul tu palma mama.